საურულის პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით და სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს. შემოგვერთა ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქალბატონი ნანა ჩხუბიანაშვილი. დიდმშობსა ქალბატონი ნანა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. დიდი მადლობა. მაყურებელს ვეთყვი, რომ მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში გამართა წარდგინება წიგნისა სახელწოდებით საქართველოს პირველი ბოტანიკოს ანატომები და წიგნში შესული ინფორმაციის მომპოვებელი, დამუშავებელი და მოკლედ წიგნის შემდგენელი გახლავთ ქალბატონი ნანა. ქალბატონი ნანა, სწორედ წიგნის ირგვლივ გსურს რომ ვისაუბროთ, რა შევიდა ამ წიგში და საერთოდ მისი ორგანიზებით, მისი ძალისხმევით გამოიცა წიგნი. გაჩვენეთ, მაყურებელს აი კახა დაგვეხმარება. ვისაუბროთ. საქართველოს პირველი ბოტანიკოს ანატომები. ეს არის პირველი ნაშრომი დიდი პროექტისა საქართველოს ბოტანიკური მეცნიერების სათავეებთან, რომლის პროექტის ავტორი გახლავთ გია ნახუშიშვილი. ნაშრომი გამოიცა ილიას უნივერსიტეტის ბოტანიკის ინსტიტუტის საქართველოს ბოტანიკური საზოგადოების დახმარებით, ხელშეწყობით. მინდა აკიკითხოთ, რაზე გვაქვს ეს წიგნი? ეს არის წიგნი, რომელშიც მოთხრობილია 20 საუკუნის დასაწყისში ახალგაზრდა ბოტანიკოს ანატომების მუშაობაზე, რომლებმაც საფუძველი ჩაუყარეს საქართველოს მცენარეთა ანატომიის სკოლას და ძალიან დიდი ღვაწლი შეიტანეს საქართველოს ბოტანიკური მეცნიერების აღორძინებასა და განვითარებაში. და თუ როგორ მოხდა ეს, სწორედ ეს არის ამ წიგში აღწერილი და მოყვანილია იმ ანატომების სამეცნიერო შემოქმედება და მათი, ესე იგი, პირადული ცხოვრება, რომლებიც ეკუთვნიან აი ამ პირველ ბოტანიკოს ანატომებს. ქალბატონი ნანა, ძნელი იყო ამ ინფორმაციის შეგროვება, მოპოვება? რა იყო თქვენ წყაროები? ინფორმაციის მოპოვება ცოტა გაგვიჭირდა, რადგან ეს ადამიანები რა თქმა უნდა აღარ არიან. ძალიან გვინდოდა რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მიგვეღო. ინტერნეტში მოვიძიეთ გარკვეული ინფორმაცია, მაგრამ გვინდოდა თვითონ გაგვეცნო ხალხის, ამ ადამიანების ოჯახის წევრები, რომ გაგვეგო არა მარტო მათი სამეცნიერო საქმიანობის შესახებ, არამედ პირადი ცხოვრების შესახებ, რადგან ეს ადამიანები ცხოვრობდნენ იმ პერიოდში, როდესაც მოხდა რევოლუცია, ოქტომბრის რევოლუცია, შემდეგ სამოქალაქო ომი, სამამულო ომი, სტალინის დროის რეპრესიები და ძალიან ძიმე წლები გაიარა ამ ხალხმა, რომელიც სწორედ ამ წიგში გვაქვს მოყვანილი და ამიტომ მათი პირადი ცხოვრება ძალიან გვაინტერესებს და გაგვიჭირდა ამ ხალხის ნახვა. ზოგიერთი შეძელი, ზოგიერთი არა, ზოგიერთის ძალიან ბევრი არქივებში, ჩვენ აკადემიის არქივში, ცენტრალურ არქივში, თავისუფალი უნივერსიტეტის არქივში ყველგან მოვიძიეთ ცნობები და როგორც შეძელით შევაგროვეთ. აქ პირველი თავი ეძღვნება საქართველოში სწორედ 1913-1927 წელს ჩენერთა ანატომიის სკოლის დაფუძნებას. და ვინ იყვნენ დაფუძნებები? აი ეს ადამიანები ვინც იდგნენ? აი ეს ყველაზე საინტერესოა. საერთოდ 1913 წელს შეიქმნა ბოტანიკურ ბაღში ლაბორატორია, რომელსაც იმ დროს ასეთი სახელწოდება ჰქონდა, ფიზიოლოგიური ლაბორატორია. ის შექმნა რუსმა მეცნიერმა ნიკოლოს მაქსიმოვმა, მაგრამ მაშინ ის მუშაობდა მხოლოდ ფიზიოლოგიურ საკითხებზე. 1915 წელს მან მოიწვია ლაბორატორიაში ვასილ ალექსანდროვი, ეს იყო ცნობილი ანატომი ლენინგრადიდან. ის აგრეთვე ჩვენ სახელმწიფო უნივერსიტეტში კითხულობდა ანატომიის კურსს და ის ჩაუდგა, როდესაც მაქსიმოვი 1919 წელს წავიდა თბილისიდან, გადავიდა ლენინგრადში სამუშაოდ, სწორედ ამ ლაბორატორიას ხელმძღვანელობდა ვასილ ალექსანდროვი. ვასილ ალექსანდროვის ლაბორატორიაში დახვდა არაჩვეულებრივი შესანიშნავი ახალგაზრდა მეცნიერების კოლექტივი. აი მე მინდა დავასახელო ეს ხალხი, ვინც ჩვენ ამ წიგში ვისი შემოქმედება და ცხოვრება მოყვანილი გვაქვს. Ну, პირველეს ყოვლისა ვასილ ალექსანდროვი, დამფუძნებელი ამ მცენარეთა ანატომიის სკოლის, სხვათაშორის უნდა ითქვას, რომ ეს მცენარეთა ანატომიის სკოლა პირველად შეიქმნა თბილისში და სწორედ საქართველოში. ჯერ არ იყო კავშირში, მთელ კავშირში პირველი შეიქმნა საქართველოში. დიახ, პირველი ანატომიის სკოლა შეიქმნა საქართველოში ვასილ ალექსანდროვის ხელმძღვანელობით. აქვე მუშაობდნენ ოლღა ალექსანდროვა, მე მე დაუღდნენ, თორე
თბილისელი ქალი ბატონი გახდათ. შემდეგ ქეთევან აბესაძე, არაჩვეულებრივი პიროვნება, დიდი მეცნიერი, ალექსანდრე ტიმოფეევი, ქსენია ცხაკაია, ქალ ბატონი ქსენია ცხაკაიას ალბათ ძალიან ბევრი იცნობს, რადგან ის იყო ფუძემდებელი სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტის და უნივერსიტეტში იყო ცენტრალური ანატომიისა და ფიზიოლოგიის კათედრის დამფუძნებელი და მისი უცვლელი გამგე სიცოცხლის ბოლომდე. აქვე მუშაობდა მარიამ შანიძე. მარიამ შანიძე ბატონი გივი სანაძის დედა გახლავთ, აკადემიკოსი, ეკუთვნის სწორედ იმ პლეადას, რომლებმაც ვასილ ალექსანდროვის ხელმძღვანელობით შექმნეს და აფუძნეს ეს პირველი ცენტრალური ანატომიის სკოლა. ლევან ჯაფარიძე აკადემიკოსი, არაჩვეულებრივი პიროვნება, თითქმის ნახევარი საუკუნე ხელმძღვანელობდა შემდეგ ამ ლაბორატორიას. იოსებ ჩხუბიანიშვილი, ნიკო ანელი, ანდრია იაცენკო ხმელევსკი, ლიდა ვასილევსკაია, ელდარ ლობჟანიძე. აი ეს ამ ხალხის ცხოვრება და მოღვაწეობა გვაქვს შეტანილი ამ წიგნში. მათი დიდი წვლილი, უაღრესა დიდი წვლილი, რადგან ვასილ ალექსანდროვი შემდეგ წავიდა თბილისიდან ლენინგრადში და მისი მოწაფეები, რომლებიც დარჩნენ ლაბორატორიაში, გააგრძელეს მუშაობა ლაბორატორიაში და სხვადასხვა სამეცნიერო დაწესებულებებში. ბევრი მათგანი გახდა დიდი მეცნიერი, შემდგომ შექმნეს თავისი სამეცნიერო სკოლები და ძალიან დიდი ღვაწლი შეიტანეს საქართველოში ანატომიის. ანუ ფაქტობრივად ამ ადამიანმა დაარსა და შემდგომ მოწაფეები გაიჩინა, ასწავლა, გადასცა და რომლებმაც განაგდეს მერე მისი საქმე. აი მინდა შეიძლება ამ ხალხზე შეჩერდე. შეიძლება. მინდა გითხრათ, რომ როდესაც ალექსანდროვი წავიდა ლენინგრადში, მის ადგილზე დაინიშნა ახალგაზრდა, აბსოლუტურად ახალგაზრდა მეცნიერი ალექსანდრე ტიმოფეევი. შეიძლება ვაჩვენო. ისიც რა ჩვენ გვიხარი ამ ადამიანზე ლაპარაკი, იმიტომ რომ როცა დაიწყეთ წიგნზე მუშაობა, არავითარი ცნობა მის შესახებ ჩვენ არ ქონდა. არც არქივებში, ვერც არქივებში მოვიძიეთ, ვერც ლიტერატურაში ვნახეთ მისი შრომები და ვიცოდით, რომ ორი წელი ხელმძღვანელობდა ლაბორატორიას, მის ლაბორატორიაში მუშაობდა. ხელმძღვანელობდა ლაბორატორიას, იყო უჭკიანესი განათლებული პიროვნება, მაგრამ არაფერი არ ვიცოდით, საიდან ჩამოვიდა, როგორ მოხდა საქართველოში, ვინ იყო მისი მშობლები, რა დაამთავრა. და შემთხვევით, აბსოლუტურად შემთხვევით, ერთ-ერთ ანგარიში, რომელიც ბატონმა ლევან ჯაფარიძემ წარადგინა და ეხებოდა 1931-37 წლის წლების ანგარიშს, ერთ-ერთი გვერდის სუბულოში მინაწერში იყო ნახსენები ნეკროლოგი, რომელიც ვასილ ალექსანდროვმა გამოაქვეყნა ალექსანდრე ტიმოფეევის სიკვდილზე. და სწორედ ჩვენ შევძელით, აბსოლუტურად ახალგაზრდა კაცი გარდაიცვალა, 30 წლის იყო. ჯანმრთელობა არ უწყობდა ხელს, მაგრამ შემოვლილი მქონდა მთელი საქართველო, აზერბაიჯანი, აგროვებდა სასომხეთი. ბევრი მოასწრო ძალიან სწორედ ამას წელს ალექსანდროვი და მას უწოდა ასეთ ხატოვნად თბილისელი ბოტანიკოსი. ქალბატონანა, დიდი პროექტია, როგორც დასაწყისში ბრძანებს და ეს არის პირველი წიგნი. დაიგეგმება სამომავლო და თქვენ თუ მიიღებთ მომავალი წიგნების გამოცემაშიც მონაწილეობას. ეცით რა, არ ვიცი როგორ მივიღებ მე, მაგრამ რა თქმა უნდა რაღაც წვლილი იქნება ჩემი, მაგრამ ბატონ გია ნახუცრიშვილს, რომელიც არის ამ პროექტის ავტორი, მას უნდა რომ მეორე წიგნი გამოიცეს საქართველოში სისტემატიკოსებზე, ბოტანიკო სისტემატიკოსებზე, ქალებზე. სწორედ ქალებზე, იმიტომ რომ ჩვენ ინსტიტუტში, ბოტანიკის ინსტიტუტში მუშაობდნენ არაჩვეულებრივი ცოდნე და ამ საქმის ქალბატონები და სწორედ იმათ მინდათ რომ მიუძღვნათ ეს მეორე წიგნი. ქალბატონებო, თქვენ ბრძანეთ რომ ძალიან დიდ გეოგრაფიულ არეალში პირველი იყო საქართველოს, სადაც დაარსდა სკავსი სკოლა. აი დღეს ახლა ვთქვათ, აი ამ გადმოსახედიდან ჩვენ ვიცით რომ არაერთ დარგს მეცნიერებისა შეექმნა პრობლემა ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე ჩვენს ქვეყანაში და აი დღეს რა მდგომარეობაში არის მეცნიერების ეს დარგი? ანატომია, ამცენარეთა ანატომია დიდი ახ პრობლემები შეგვექმნა ჩვენ რასთან დაკავშირებით. აი მძიმე წლების პერიოდში, როდესაც თბილისის ომი იყო, ძალიან ბევრი ტოლილი შემოიჭრა ჩვენ განყოფილებაში. ჩვენი განყოფილება, მიუხედავად ძალიან ძველი განყოფილება, აი სწორედ დაარსდა ჩვენ ლაბორატორიაში, ფიზიოლოგიის ლაბორატორიაში და კარგად იყო აღჭურვილი.
ეს დამსახურება ლევან ჯაფარიძის, რაც კი შეიძლება იმ დროისათვის ისეთი ხელსაწყოები, ცენტრიფუგები, სხვადასხვა საშუალებები, ყველაფერი ქონდა შეძენილი. მაგრამ 6 თვე ცხოვრობ, ორჯერ შემოგვესია ეს ყოველებს, არის თუ ხერხული ალბათ ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მათ თავიანთი განსაცდელი ქონდათ რა. დიახ, ძალიან ძიმე პერიოდი იყო, იმათიც მესმის, მე ის დააკეთა. დიახ, იმათიც მესმის, თვეობი ცხოვრობდნენ ჩვენთან და ძალიან ბევრი რაღაცა, ანუ ჩვენ ვეღარ მოუარეთ შენობას. აი, ახალგაზრდა მეცნიერების კუთხით ვთქვა, თუ მოდიან ახალგაზრდები, ვინც ინტერესდებიან ამ მიმართულებით. ნაკლებად. ნაკლებად. და აბა ვინმე გვინდა ხომ უნდა გაგძელოს ეს და? დი არა, არიან, როგორ არ არიან, მაგრამ მაგრამ დაინტერესებენ, უფრო მეტი შეიძლება სასურველი იყოს ალბათ. დიახ, მეტი უბრალოდ მატერიალური ბაზაა ცოტა. მოკლედ ხელშეწყობა ჭირდება. დიახ, ხელშეწყობა ჭირდება, თორე ამას უნდა ეს მიკროსკოპი, რომელიც აქ არის. დიახ, წარმოსახავს. აი ეს არის მიკროსკოპი, რომელსაც ისინი სარგებლობდნენ, თუ წარმოგიდგენია და ეხლა როგორი მიკროსკოპებია და როგორი ხელშეწყობებია, ამას ყველაფერს ჭირდება. მატერიალური ბაზა, რომელიც რა თქმა უნდა ნაკლებად გვაქვს. დიდი მადლობა მომდანებისთვის. მინდა კიდე ერთი ვთქვა, რომ ეს მიუძღვერი ჩვენ ახალგაზრდობას. გვინდა რომ ჩვენმა ახალგაზრდობამ და მომავალმა თაობამ იცოდნენ იმ სახელმოხვეჭილი მეცნიერების შესახებ, რომლებიც საქართველოში მუშაობდნენ, ეხლაც არიან რა თქმა უნდა და და განვიდონ ეს არაჩეულებრივი დაწყებული საქმე ღირსეულად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს. შევახსენოთ მაყურებელს, ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ხალბატონი ნანა ჩხუბიანაშვილი საუბრობდა სტუდიაში, გვაგზავნებთ გადაცემას მუსიკალურ ნომერს შემოგთავაზებთ და დაუბრუნდებით ბატონ ნოდარჟვანიასთან ერთად დაგველოდეთ.